საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2440 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 157,029 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 26,000 ლარს გადააჭარბა და ეს ოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, ძალიან საინტერესოა. და პირველი ბურთი გამოჩნდა, ვხედავ, რომ მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 12. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი ტირაჟი. მეორე ბურთის მოლოდინში ვარ და მეორე ბურთიც გამოჩნდა. მაშასე დღევანდელი გათამაშების მეორე ბურთი არის 20. 12 და 20 ორი ბურთი უკვე ცნობილია, კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, ეს არის 12 და 20 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის შემთხვევაში თქვენ ხვდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და ეს არის 5. 12, 20 და 5 ყურადღებით გადამოტყოთ თქვენ მიერ შემოხაზული რიცხვები და ციფრები თქვენს ბილეთებში. ნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ბურთი არის 25. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. გადავიმეორებ 12, 20, 5 და 25. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი და მეხუთე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ, მაშასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 34. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორე, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 12, შემდეგ 20, 5, 25 და 34. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 666, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.